დღეს პრაიმჰაუსში ნახავთ. მაინც ვამბობ იმას, რომ გიორგი მრაც გააკეთა, ეგ არ არის კაცური და ლამაზი საქციელი. მე თუ ქალობას მასწავლია, მე შემიძლია კაცობა ვასწავლა. No problem. საღო, გოგო. ზად არის ბოსობისთვის. ჯიგარი მეწვის, როი. რა გეცვის? ანას ჯიგრისგან ყაურმა მომსადდა. ჩაბერე. არა. რაც არ არის საწო, არ შეგადა ვარ, სატირელია გამბავი. ხლაში, ხლუში და Давай. Რომაც გაიგო და ალბათ უკვე მთელი პროექტიც გაიგებს და მთელი საქართველოს რომ ესაცოლა იყოს. ო, რა, მადლობა მანდედა, რომ ეგრე მამხნევებთ. მე ვასახელებ სალომეს. მე ყოფა 1 დისლაიკი. ქალბატონი და შეყვარებული ყავს ქრაში, მაგრამ შვენივრად ელაკუცება გიორგი ნაზარაიძესაც. ეს დედა აფეთქებული რა იყო? ქელეხი იყო თუ რა სუფრა იყო? ალალ მე, ალალ შენ, ალალ მე და დავა, სადაც შენ, იქაც მე ერთად დავა. ჩემთვის ძალიან კარგი და პოზიტიური დილა დაიწყო. კაი ხასიათზე ვარ. გული მაქვს სავსე სიყვარულით, ბედნიერებით. გავიღვიძე, გამოვედი გარეთ, არაჩვეულებრივი ამინდი დამხვდა, ორი მზე შევეგებეთ ერთმანეთს, მაგრამ დღეს იმდენი ჭურჭელი დამხვდა, სანამ ამ ჭურჭელს რეცხავდი, მზეც სადღაც წასულა და დავრჩი მე და ჩემი ღრუბლები. აქამდე ჩემი კარგი ხასიათი გიორგის ხასიათზე იყო დამოკიდებული, ახლა უკვე საკუთარ ავთან და საკუთარ ხასიათზე ვარ დამოკიდებული. მე ვთვლი, რომ ანი ძალიან კარგი ადამიანია და უბრალოდ რაღაცა შეცდომაში არის შეყვანილი და იმეც ვიტოვებ, რომ გონსმოვა. გიორგის ვეკონტაქტები არ ვეკონტაქტები, ეს თემა არ არის. ჩვენ ცხოვრობთ ერთ სახლში. ძალიან ცუდია, რომ მე და ანი აღარ გვაქვს ურთიერთობა. ხდება ისეთი მომენტები, რომ მე და გიორგი მაშინ ხვდებით საქმიდან გამომდინარე ერთმანეთს. მაგრამ როგორც ესეთი, რომ კონტაქტი გქონდეს და რამე როგორც ადრე ვიყავით შეხმატკებილებული, ჰარმონიული, ესე აღარ ვართ, იმიტომ რომ გიორგის ბოდიში არ მოუხდია. ლაივზე მოვიხადე ბოდიში, ანას მოუხადე მე ბოდიში, არ ვიცი ხამდენი ბოდიშიც მოხდათ. მე მგონია ხა გატრუხდა უკვე ჩემი ბოდიში, ესე მგონია ყველა ბოდიში ხთხოს და ვერ გაუფასოა ეს ბოდიში თუ როგორ არის. გიოს მე ორი დღე მივეცი. ნაწყენი ვარ, ნაწყენი ვიყავი. გონია რომ უკეთესია ანი თავის თავში გაერკვეს და მივცე ამის დრო და თუ მიხვდება რაღაცებს, თავს თავს დამიკრო. მე არა მაქვს არანაირი პრობლემა, მით უმეტეს ანისთან. მაინც ვამბობ იმას, რომ გიორგი მრაც გააკეთა, ეგ არ არის კაცური და ლამაზი საქციელი. მე თუ ქალობას მასწავლია, მე შემიძლია კაცობა ვასწავლა. No problem. არის მე ისეთი მაგამოვლილი, რომ ჩემო მეგობრებო, რა უნდა მოხდეს ჩემს ცხოვრებაში, რაღაცამ ან გამაოცოს, ან გული უკვე ის იმ დონეზე დამწყიტოს. გამორიცხულია. თან გულდასაწყვეტი არაფერი არ არის, შეცდომა მე კი არ დამიშვი, გიორგი დაუშვა. რა პრობლემა? საიცხალი. ვეთანი იყო რომ აი
დღეს გადავწყვიტემ, რომ ჩემი კერძი გამეკეთებინა სახელად კოკო ბელი. ჩემთვის და Prime House-ის მონაწილეებისთვის. რომელიც არის ძალიან გემრიელი. ეს შვები ამასაო მოსაგინო. ოპა, თუხთუხებს გათამოყა. ყარდა გიხმარო ან. მადლობა მუსიკისთვის. დასაც ემოვნო არის, როდესაც კარგი მუსიკით გაიხუძებენ დილით. არ მინდის კარგია, მგონი აუზეშიც ჩავალ. კარგი დილა არის რა, ეს ვთქვა, ნახოთ ის გვირძავს კიდე. ანი, საჭმელს აკეთებ? მიჭა. საჭმელს აკეთებ? ამონახე, მოიხარშა. მეცადემ. სანამ, მე მიყვარს ესეთი რაღაც, სანამ ხორცი მოიხარშებოდა და ყველაფერი, მანამდე წყალს ვაძავებ ხოლმე. დიდი. ელო. რეგალია. რეგალი, Prime House-ში ვარ კიდე, ანი საჭმელს აკეთებ. ძალიან მაგარია. ჩენა ხორცე ჩავაყარო, მე მოვაყარო კიდე ერთი ორი ინგრედიენტი და მე უფრო გემრიელია. გემრიელია. და საჭმელს გაგეთებოთ სოდნია. კი, გასა мама ჩემი. როგორ ჩაიცო სამზარეულოსთვის ეგეც და. მე ვერ ავიწი. მე ვიაიცია. ეგარი ფორმა. შენ როგორ გეძინა? კარგად მუსიკით გავგვიძე. ხო, მაგარია, მაგარი იყო. საგო, გოგო. ეხა დაახლოებით ესე ნახევარ საათი მზად იქნება, გავამზადებ. გემრიელად გავაწყობ და დაგიდახებ პირველი შენ. სასწაულების დღე არის მუსიკა Prime House-ში. ეგ შუათია, მაგრამ მაგაზე შუათი არის ანის სამზარეულოში. ნეტა რამონალები იქნება დღეს. ანა აუ გიხოცები მე ვიზავ რა მე ვიზავ ეხა მე ვიზავ აქ არ მოხვედი ანი ზარეული ანი შეფი ანი ყველაფერი მეც არ მე кайიძოს არ ეგონოს რაღაცა. ხუჭი მქივა ძალიან. მოდა გიშვენ. რაღაცა სურდება. არ მიშვენს. ხუჭი იმანმაც ძალიან გემრიელია, მართლა. არა, ვეთყობა, მაგრამ просто ვერ ხუჭი მაგ ძალიან საშინებოდ. გემრიელი იყო ნამდვილად. გიორგი ნაზაიძე. რონეირაც იყო გემრიელი, ჩემი სუპი არც გაგისინჯოს. შენ ხანჭრი ხანკერა. ხოლმე ვადებს თავს მე პირის გასა. ხო, ხო. კარნის გოგონ გაიკეთე და ყოფილია ხარ? მაყოფილია. ყოფილი ვარ, უბრალოდ ვამბობ. არა მიხსნე ხო? მე შემილია ვთქვა რომ მე ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ანის ხედავ ისეც როგორიც მინდოდა დამენახა ონ ჩვენ ურთიერთობაში. ანის საქმის საჭმელი არასდროს არ გაუკეთებია. და დღეს რაღაც გუშინ კი მოგცე ნაკოლი რო ხალ ვაპირებო რაღაცებს, მაგრამ ესეთი გემრიელი თუ იქნებოდა და ესე ყოველს თუ მოეწონებოდა არ მეგონა. უგემრიელი ქათმის ჯან სადესი წნიანი გააკეთა ადამიანმა დაგვაკურა ყველანი, თავისთავის დაიპურა და რავი, მადლობთ ქალბატონო ანი. მადლობა ანის, ანის ქონია უმაგრესი ხელი და წის სულ წნიანებს ველოდე. მაშალა. ანის არ უყვარს, ესა სამზარეულოში ბევრი ხალხია და ჩემი აზრით აქამდე იმიტომ არაკეთებდა, რომ რაღაც თავს არიდებდა ამ სიტუაციებს, დღეს ყველა მოიშორა. მარტო იდგა სამზარეულოში დილიდან ფეხზე იყო და ამზადებდა უგემრიელესი გამოუვიდა. და მე მგონი ანი მზად არის ბოსობისთვის ჩემი აზრით. ალალა. სუპი ბოლომდე ჩამე და მაინც არ მიჯერა რომ ანი იყო ვინც გააკეთა იქ სუპი უგემრიელესი, ანუ აი ესე თურმე ჩუმჩუმად როს ის ამას არ ნიშნავს რომ შეუძლია. მონდომბაზე არის. მენიუ როგორც მაისურზე ძალიან მიხარია რომ მოგეწონათ ჩემი გაკეთებული სუპი და ღმერთმა შეგაძლო მართლა. შემონა რომ მოგეწონათ.
Машалла. Таши, таши. Машалла. გამარჯობათ, მე გახლავართ ლაშაუჩავა, ექიმი ენდოკრინოლოგი. დღეს სტუმრად მოვედი Prime House-ში. შევხვდები მონაწილეებს და გავიგებ თუ როგორი არის მათი ჯანმრთელობა და გამარჯობათ. ჩვენთან შემოვიდა ექიმი ენდოკრინოლოგი, ძალიან წარმატებული ლაშა უჭავა. რადგან შენ მოხვედი ჩვენთან სტუმრად, ესე იგი ჩვენ ჯანმრთელობის პრობლემაა. რა შეიცვალა ზოგადად, ზართული არის, ხო? ძა. რაღაცნაირად თითქოს каранტინში ხარ. არა, რა სასურველია, ძალიან გლიცი. ძალიან არა, პირი თვითონ არ არის. აა, ძალიან მნიშვნელოვანი არის, მე მგონი პირველად დახმარება ვიცოდეთ ხოლმე. რამოდენიმე აქტორი არსებობს, რის გამო შეიძლება გონება დაკარგოს, ხო, ადამიანმა. მე მაგალითად აუსში როგორ დავხდე, ცოტა დამაკლა გონება დამეკარგა, ნიკაპიდა ვარ. ხო, და ტკივილი შეგის გამო. როგორი მამაკაცული გახადა შრამა იმაგის მერეა თეოს რომ მოეწყო. შეიძლება ნახა მაგას. რაღაც მეუნებოდა რომ მამაკაცრობა გაკლიო და მე თირითირითირით. მოდი მაშინ ესე გავაკეთოთ, რომ ავტოს წარმოვიდგინოთ, რომ იმ პერიოდში მოკლედ დაკარგა გონება, როცა ეს, ხო? და თეო ჩაუტაროს, ასე ვთქვათ, პირველად დახმარება. მოსულა, მოსულა. აიში გადავინაცხოთ აქეთ. ვითარებს პირველადი დახმარების გაკვეთილებს. დამხმარე ძალა მოდის იმისათვის, რომ რამენაირად ავთონ და თეონამ აკოცოს ერთმანეთს. პირველი რაც არის, ხო, როცა ამოვიყვანეთ ავთო, აუცილებლად უნდა შევამოწმოთ, სუნთქავს თუ არ სუნთქავს. მანეკენის როლს ასრულებდა ავთო. აბა, ადავდგეთ, მივიდეთ ახლოს. ყველა ვარიანტში უნდა აუწიოთ ნიკაპის ზემოთ, იმისათვის, რომ სასუნთქი ანთავისუფდეს, რომ მისთვის სუნთქვა იყოს უფრო მარტივი და ყური უნდა მივიტანოთ თუ სუნთქავს. ხო, თუ ხედავთ, რომ ვერ სუნთქავს თვალთ კარგად, ამ შემთხვევაში აწეულ ნიკაპზე უკვე ვაღებინებთ პირს იმისათვის, რომ ანთავისუფდეს სასუნთქი გზები. სუნთქავს, ხო? მაგრამ ეხლა ჩაუბეროს. ეხლა ჩვენ მივალთ მაგამდე წვა, ესე იგი, მიდინა თუ რა ჯერ უნდა გავსინჯოთ გულისცემა რამდენად ნორმალური არის. პირველი ეტაპისთვის, რა თქმა უნდა, ვნახულობთ მაჯაზე. ნახეთ. სხივიდან, სერვაქტიდან, ხო? სხივიდან, აი ამ ტრაექტორიაზე ორი თითის გამოტოვებით და უცებ ავთომ გადაწყვიტა, რომ სუნთქვა შეწყვიტოს. პირველი რასაც ვაკეთებთ, ეს არის მასაჟი გულის. კაი, გადავიდეთ პირდაპირ სუნთქვაზე. არ უშველის, არც მასაჟი, არ პირდაპირ უნდა ჩაბერვა. აუცილებლად გულმკერდის ცენტრალურ ნაწილს ვიღებთ, ხო? ვადებთ ხელის გულს და მეორე ხელი აი ესე მდგომარეობაში, ხო? აი ესე. და დაახლოებით წამში ორ დარტყმას ვაკეთებთ, ხო? ისე გულზე რო სტელობა გადავარჩიე. აი ესე. ორჯერ. წამში ორჯერ. 1 2 3 4. მე ვიცი რიცხვი. 5. აი იმ სიუღერის მიხედვით. 7 8 და ამას ვაკეთებთ. მოვიდა ხელოვნური სუნთქვის კეკეთების ძრო. აღარ კი ვარაფერი, ხო, ხოზე ვარ. არა, არ იქნება და შეიძლება. ჯერერთი ეს არის ხელოვნური სუნთქვა და არა კოცნა, ხო? აიღებ თუჩებს, ჩახვალ, ჩაუდებ თუჩებს, ჩაბერავ, ამობერავ. არაფერი არ უნდა აკოცო, პირიპირში. ჩაბერე. არა. აა, პირიპირში ვერ. გველმა რო უკბინოს თუჩზე. ვერ ამოწურავ შხამს. შესაძლებელია გარკვეული, ასე ვთქვათ, საფარის გამოყენება, იმისათვის, რომ ხო, პირპირში არ მოხდეს. ხო, მაგრამ ისინი წვილია არიან, რა. არა, მესმის კი. აი, შენ კიდე. გავიგეთ, რომ კოცნა არ გინდათ, მაგრამ მაყურებელს უნდა ასწავლოთ, როგორ მოიქცეს, როდესაც ვიღაც ადამიანი კარგავს გონებას. ნიკაპი უნდა დავიჭიროთ, ესეც უნდა გქონდეს გახსნილი, აი ესე. ნიკაპი და ამ შემთხვევაში ვაკეთებთ პირიპირში სუნთქვას. სულ გონებას კარგავდეს დედილი, მაინც ხელოვნურ სუნთქვასაც ვერ, თუჩს ვერ შეიხება ამ პროექტში თეონასგან. კი არ უნდა ამოესვა ახლა ყველა კბილზე ენა,
უბრალოდ ჰაერი უნდა ჩაესვა შიგნით. ანუ ეს რადგან ახლობლები არიან, უკვე ამ შემთხვევაში არ ჭირდება, ეგ ახლობლები არიან. ლაშა ახლობლები წილია, წილი. მაყურებელი უნდა იცოდეს როგორ ხნას, როცა ეს აეკდება და ამიტომ ანახეთ მაყურებელს. აგერ. მოვალე ხა მევიზავ. მე უკვე ვიფიქრე მეტი მევიზავ. მაგრამ არის ჩვენოს ახლა უბრალოდ. ჩაბერე. არა. საერთოდ არ არის საწობა, არ შეგადავ არიყო სატირელი ეგ ამბავი უკვე რა ერთი კოცნა და აყვედრეს ეს. ხო, ანუ აი ამ ჩაბერვასაც აქვს თავისი ტექნიკა იმისათვის, რომ ჰაერის დანაკარგი არ იყოს. აბა ერთხელ ცადოთ კიდე. Ну, არის ფიში უბრალოდ. ძალიან ბევრი კამერა გვიყურებდა, რის გამოც რა თქმა უნდა თავი შევიკავე ხელოვნური სუნთქვის ჩატარების. არადა მართლა მაინტერესებდა როგორ კეთდებოდა ხელოვნური სუნთქვა. მედიცინა არის. ბავ, მიუდანე პირი, გავიგეთ, გული რო არ მუშაობს. ბავ, მიუდანე პირი, ხალხს უნდა ხალხი გეიშტე, ხალხს აცავლეთ, როგორ უნდა დახმარება. დაველოდოთ, კი ხჩობით, არ დანებდეთ, არ დანებდეთ. დაიჭირეთ თავი ბოლომდე, ცოტა ხანში მოგასასწრაფო. ვიცომ ჩაბერე სახე მიუტანე ახლა და ლაშა შეგაწექი. მიდი მიდი. ლაშა რიკაპი. ჩაბერე ამოს მიუტანე ოდა. და სასაგებია. და თუ ანუ იძახის? იასაგებია. გონი ვისწავლეთ. როდის? როდის ვისწავლეთ, რა გონი ვისწავლეთ. მე ჩვენ თუ არ დავინახეთ. Time House-ის 20-ე სეზონი. აკოცე, აკოცე. ორში მიზლიო. არ ვიცი, ეს კოცნფობია რას ნიშნავს, მაგრამ სამწუხაროდ ბაყაყი პრინცი ვერ გახდა, ისევ ბაყაყი დარჩა, მაგრამ არა უშავთ საყვარელი ბაყაყი და საყვარელი პრინცესა იქნები. Beauty and the Beast. მე დაგემშვიდობებით, მე თავს არ მოგაწყენთ, ვისაც შეძლებათ დავიცინოთ, ვისაც ხშირია ჩამოთ და ასე შემდეგ. ნახვამდის ვემშვიდობები Prime House და უსრულო ყველა მონაწილეს გამარჯვებას. ხო არა სახში კოცნა არ ექნებოდა, მაგრამ მე არ მithkoms თეო იმასაც იზახდა რომ აუთანდილთანო არასდროსო რაღაც ისეთი ურთიერთობა არ მექნებოდა თუ რაღაც ეგეთი, მაგრამ ეგეთ გავივლით ყლაშანტყულში, იქით გავივლით ყლაშანტყულში და ეგენი თუ არ კოცნაობენ, იმ კოცნაობს მაშინ ამ სახში. ავ თუ და თეოს საერთოდ კლდემა მოსილი ორი კაცი და ქალი ამ პროექტში ჩვენ არ ვაკოცებთ ერთმანეთს, იქ არ ჩავბერავ, არ გადავარჩენ ავ თუ და უეცრო TikTok-ზე ვხედავ ვიდეოს, გორაობა, კოცნაობა, წივილ-ტივილი, წევთყლაში, თყლუში და ვერ გავიგე ხა. მაყურებლისთვის თუ არის დაშვებული, ჩვენ მონაწილეობა რა დავაშავეთ? რო კითხო არა ვინ არ ვისახ კოცნის ამ სახში, მაგრამ ხანიკი და კუთხეში მესმის. ხან მეორე კუთხეში მე ამ ეს ინტო არ კოცნაობენ, მაშინ ვინ კოცნაობს? სხვა წყვილი ყავს აქ? გამარჯობა. ეხლა არ მითხრათ რომ ლაიქის და დისლაიქის ჩელენჯით რომ მოვიდა. კი, შეწარმოიდგინე. როგორ ახართ? პირველ რიგში საალომეს და ავთანდილს უნდა მივულოცოთ პროექტში დარჩენა აუცილებლად. დღეს უნდა ითამაშოთ თამაში, რომელიც მოგცემთ დამატებით მოწონებას ან არ მოწონებას. ასე რომ როგორც ყოველთვის ძალიან დიდი სტიმული არის ეს თქვენთვის დამატებითი ხმა. დღევანდელი ჩელენჯი გამართება Urban Garden-ში. წავედით. Let's go! Let's go! ანა და არავის არ ახაცს. ვიკებ ჩელენჯს. რა მოდი იმის, მაგრამ ვიხმეწები რომ მინდა ეს რა ქვია, ტრენაჟორებზე ვარჯიშ და მე მგონი ამიხდა ჩელენჯი. როგორ ფიქრობ მოიგებ? ჰა? მოიგებ? რა გაჩნია რა იქნება? რაც არ უნდა იყოს მე მოვიგებ. გავხურდეთ. წავედით. ეს ყავს დავდებ და მოვავ. გახსოვთ ხო როგორც ძინაზე? ვითომ გაინტერესებთ ისინი? მაგრამ იცით რომ მოვიგე. წავედით.
Ara ჩაულებრივი განწყობა. Კარგია, კარგია, ეს გვიხარია, კარგი განწყობა და ახლა ჩვენ გვიმასპინძლებს ფიტნეს ცენტრი Urban Garden-ი, სადაც პროფესიონალი ტრენერები თქვენს ტონუსზე იდეალური გარემოა. წავიდეთ. გამარჯობათ. შეჯიბრის წინ უნდა მომავალს გავაკეთოთ კარდიო, გავხურდეთ. გახურების მერე გადიხართ შეჯიბრზე. მზად ხართ? კი. დავიწყოთ, წავედით. კაი, ნავებზე გავნაწილდეთ. კარგად გახურდით? კი, ძალიან კარგი. როგორც ხედავთ, ჩვენი ინსტრუქტორები თორნიკე და სალომე ადგილზე არიან და ისინი აგიხსნიან ჩელენჯის წესებს. ერთმანეთ შევეჯიბრებით. რვა ვარდიში იქნება სულ წესებს აგიხსნით. 20 წამი მუშაობთ ერთ ბაზაზე, 10 წამი ვისვენებთ. ერთ ბაზაზე 5 ჯერ უნდა გავაკეთოთ. და მე ტრეზე წავალ. სულ აკეთებ 3 წრეს. რეალურად არის ძალიან მარტივი ვარჯიში. ყველა დგება თითო სივრცესთან და 20 წამის შემდეგ გეუბნებათ თორნიკე, შეიცვალეთ და შეიცვლებით, გადადიხართ წრეზე. ამიტომ გადანაწილდით ყველა 10 წრეს. გადაინაწილე დაბა. კარგი, დაიწყეთ, ყველამ გადაინაწილეთ. ხო, წავიდა. ძალიან ცუდა, თორ მეგობრებო, სასტრაფოდ მჭირდება გაგრილი. ოგორი გაგიჟებულები არიან, შეხედე, ლაიქი დის არც იციან, ლაიქი იქნება თუ დისლაიქი და ეს რამ გაამწარ, ესენი ფინალში დახოცავენ ერთმანეთს. მეგობრებით ერთმანეთს. სადაც ტრაფად გავაკეთოთ. გიო, გიო, გიო. აქტიურად, აქტიურად მეგობრებო. აქტიურად, აქტიურად. აი ეს ფულო. გაიმარჯებს მეგობრობა. დიდი სიყვარული. აი ბედნიერება, როგორი მეგობრულები არიან ყველა. მეგობრულა თამაშობენ. ის დაჭერდება თითა. მიდი როი, გოფშლია. მიდი ფიდი. გოფშლია. მიდი. მიდი, მიდი, მიდი. მეორე დაბაში ფათქათა. ძალიან მაგრები ხარ. 4-ე და არ მაგრები ხარ. პირველი ვინ გავარდება? პირველი ვინ გავარდება? წისად. არ ჩერდები. შეგიყვარა. სულაც გადას. და ჩერდები. და თა. ეს ნახე რა პრობლემია გოგოებს არ ჩემები და რა დავიდე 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 გოგო დავა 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 მეორე მესამე დააგზევე გამდე მაიკარო გაფრენო არ ჩერდები დავა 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 დავიდე დიდი დავიდე ავტო დოი მიდი ეო მიდი აჩერდები! დავიდე, დავიდე, დავიდე. ორი დაგჭა. ორი დაგჭა. ადეგი აი მარჯვენა! შეჯიბრმა გამარჯვა ამ შემთხვევაში სიყვარულს ნაწილობრივ.
სხვა და ძალიან მომეწონა ეს ჩელენჯი. მადლობა ამისთვის. ყველანი კმაყოფილები ვართ. გადაწყვეტილი ჯერ ლაიქი და დისლაიქი. ბოლომდე არ მაქვს ლაიქი, ვიცი, დისლაიქი ჯერ ისე უფიქრო. კი ხედავთ, ვინ დაიხარჯა აქ ყველაზე მეტად, ხუინ ვინ არის ყველაზე ოფლიანი, სველი და დაღლილი, თან ყველაზე ლამაზი ტანის მამაკაცი ხო ხდებით? ეხა მე ძუძუ გავათო შო ხო ხო ხო. აი რა თამაშია ძუძუ. აა. ქვემოთ უმასხავ ზემო. აი რა სველი ვარ. მართალია ვერ მოვიგე და გული დამწყდა, მაგრამ რა ძალიან ვინერვი. როცა ჩელენჯი და აი მე ლუკას დამაბუე. აი ხა ის ნათრები ქათამი ვიცადვია რომ როგორც ხედავთ, ჩელენჯი დასრულდა. დამსახურებულად გამარჯვებულს გადავცემ თორჩიან უნლიმიტო აბონემენტს Urban Garden-ისგან თეოს და ვაჰ! ასევე თვითონ თქვენ თაგაც გადმოგეცემა თორჩიან აბონემენტზე. ვაჰ! აა, რა უნდა თეოს გადაეცემა დამატებითი ხმა. ეს იქნება ლაიქი, დისლაიქი, ამას უკვე შეხვედრის დროს დავიღოთ. არაფერს ღირსი არ ხარ შენ თეო. რა გინდა, ვერ გავიგე. გამოვიდა მგონი. რა გინდა, არ გამოვა, აი გაწუნდება ისე. გეუბნები გაწუნდება. რა შვებით მაღვა? მე ვარ ტაროს შლოის მაგალითად. მე დასაცმელებო დავიტან და გააფი. მოვედი სახში, რაღაცნაირი რაღაც რო გაკალია და რაღაცნაირად რო გრძნობ თავს და მეთქი ვსა ბიჭები მოდით აქ და ჯექით უნდა დაგელაპარაკოთ. აი ბიჭები ხართ რა? ხო. და თქვენ უფრო მაგრად გაიგებთ? და უნდა გქნათ? თქვენ უფრო მაგრად გაიგებთ ამ ჩემ ბაზარს ვიდრე სხვა ვინმე რა. დაბა ებო გამოუშ. რა შვები? შენ შვები? და მომდები აქ. აი ხომ მაგალითად გიოზე ხო არ ნაწყენი? ხო. ნაწყენი რა გატეხილში ხო? ხო. ანუ გული ჩამეწვა. ხო. გული მომწყდა და მეტკინა. ხო. ეგ სიმპათიური მოციმციმე თვალებიანი მახინჯი მაიმუნი მაკაკა ნერვებს მოსის. გინდა ერთი რჩევა მოგცე? გინდა. თუ რამე გინდა? გააკეთო ყველაფერი იმისთვის რომ მიიღო. ანუ ეგ შენიც. ანუ როგორ? მაგრამ თუ სადმე რამეს ვერ ხედავ, ისე როგორც უნდა ხედავდე და სადმე რამე გერევა, მაშინ შეეშვი. რომ მე შეიძლება არ გეტკინოს გულნე. ჯიგარი მეწვის როე. ეს ეგ ვერ გავიგე. ჯიგარი მეწვის, ჯიგარი მეწვის. რა გეცვის? ხო გიორგი მეწვის გული. ხო. ეს საყვარელია, ტიპიზია მაგისა. რაზეც ნორმალურია რა, ეხა მე შეიძლება მეგობარს გაუბრაზდე როცა. ნაწყენი ვარ, ოღონდ რაზე ვარ ნაწყენი? რო გამომლანძღა, რომ მითხარ შენ არ მეგობარი ამჭirdება და რაღაცები. ხო. გული მატკინა რა. და იმინე ჯიგარი მაქვს ჩამწვარე. ანას ჯიგრისგან ყაურმა მომსადდა. შეიძლება თქვა ჩემზე, რომ არ მინდა ესეთი გოგო. მაგრამ მე მინდა ჯიგარი მაქვს ჩამწვარე. მე წრწუნა ვარ ის წუნა და მე მივდივარ ყარაჩოღლებთან და ვეუნები. ვიშველე ხიხა, ვიღუპები. გული მეწვის. თუ ის ესეთი მორთმენი. წუნა და წუწუნა რო არიან რა? და წრწუნა რომ მედის იქ ყარაჩოღლებთან და როეუნება. ვიშველე ხიხა, ვიღუპები. ექთემ არ ვიცი. ეტექსი ეგეთემა რა. ვერს გავიგე რა სიშოს ცუცუნა და რაღაცები. გამაბრაზო თორე იაკეთე კეთე დააკტო. წვა მინდს თავზე საუბარი. რთულია, მაგრამ ნუ რავი, არ დაიმალა ეს ამბავი. მინდოდა რომ ყველანაირად ისე მექნა რომ
არ გამსკლარიყო, მაგრამ ასვიზო თეოს მიწერა ძალიან ახლო ადამიანმა და თეომაც გაიგო და ალბათ უკვე მთელი პროექტიც გაიგებს და მთელი საქართველოს რომ ისაცოლე მიყავს. ხო ისე რას რა მიწერეს? ავთოს საცოლე ყავს ოგარეთო და ამას ჩერა. ისეთმა ადამიანმა მითხრაო რომ საცოლე ყავს რა საცოლე თეო რა. საცოლე კი არა შეყარებული ყავდა ცხოვრებაში ერთხელ და იმასაც უნანობა. საცოლე ხო რავი საცოლე რავი. ყველაზე ცუდი რა არის ამას ჩერა. რომ მე გარეთ საცოლე მყავს. ანუ ხალხო. ანუ ჰეო, არ შეიძლება. ეგ არის ყველაზე მცირედი, რასაც წერენო, მართლა. კამერებში ისე ჩანს, რომ სულ შედხარ რა, აი სულ შედხარ იმენა. ვაფშე არ ჩანს ეგრე. აბა რატომ უჩდება ხალხს იმის შეგზნება, რომ მე რამის გაწყენი. მარი გაახალისე. ისთვის ხა. სტარტარ ვარ მას. ჩაოლობრივად ნორმალურ ხასიათზე ვარ და რატომღაც გონია ავთანდილს, რომ გაბრაზებული ვარ ან ვისა მოწყენილი ვარ ან რაღაცა ეგეთი. არა და ეგრე არ არის. შენ თუ მართლა გჯერა ეგეთი რაღაცების ცოტა ცუდი არის, იმიტომ რომ ბევრ ცუდ რაღაცას მოისმენ ჩემზე, ანუ ტყუილებს. რა საცოლე, ანუ აი მაგის რო გჯერა რომ მე გარეთ საცოლე მყავს, სოო. ისე რომ გჯერა, მე იმიტომ ვითხარი რომ შენ მითხრა რა როგორ არის. იმის მე რაც 300000 ყავი. მაგის მე რაც ხალხის ლიდერი გავხდი, მაგის მე რა გახდა ყველა ჩემი საცოლე და შეყვარებული, რას ვიზობ. მოთხოვნადი ვარ და უთხრეს ახლა რა ქრა, სადა მე გეკითხება. გეკითხე რა, მეკითხება, ანუ ისეთ ადამიანმა მითხრა, რომ ის ვარ მომატყუებსო. ვინ ეს ადამიანი შენთვის? ოჯახის წევრი, მეგობარი. ოჯახის წევრი. ოჯახის წევრი მაგითხრა, რომ საცოლე მელოდება გარეთ? რამდენი წელია ეს საცოლე? ძალიან არ მოწონ რა ეთქობა შენ ოჯახის წევრებს. ხო, და რა ვიცი, აბა. რა ხდება? თან სპეციალურად გარეთ ვუთხარი, რომ აქ რომე არ გაიჟღერება, რა, გადა გარეთ მითხო, ოთახში მითხარი. რა ოთახში ბიჭო, გარეთ ვიყავით რომ ვუთხარი, ბანკარაში ვისხედით. ცოტა გასატყობამი არის ჩემი აზრით, იმიტომ რომ მე ხთეო მომწონს. ჩემზე რატო არაფერს მსგავს არ წერე? ანუ შო არც ვკითხულობ და რომც მომწერო არც წავიკითხო. საქმეზე ორ გადასული. საცოლე მყავს უკვე თან. რო ყავდეს მართლა სადმეტი ხარ მე თუ დაგიდო ფაქტები. რო დამიდო თეო ფაქტები. კაი ვღადაო, მე ვღადაო და თეო ვღადაო, თეოც ვღადაოს, ხა შეგონა მაგას სერიოზულად იზახ, ეს კაი ფობთ. არა, რა ვიცი. დღეს გაიღადაო და პროსტა გეთქვი. შენგონი ხო დარდო, მე ვღლიცი, რაც მოხდა. ნორმა დარდებს ხა, საცოლე გეყოლება, 9 შვილი გეყოლება, თქვენ ურთიერთობა და შედგება, არ შედგება, აი 800 საერთოდ არ მადარდებს. მე ჩემი დარდი მაქვს. აუ, შეძაც და თვითონ რა ფიქრობ მე მგონი. პასუხებს ჩემს მეგრე ჩემი ძახი. მე აღარ მადარდებს, რა ხინკალი მადარდებს, კალი მადარდებს, პრიორიტეტული ამ წამს ხინკალი არის ჩემთვის. ყველაფერზე იმენა თითქოს, ასეც გავიფიქრე გიორგი იძახის. თე ეს მეგრე მიჭედაო სხვადაობა, ეგრევე ჭედაოს. ბიჭო, არ ღადაობაც არის და ღადაობა. ხო, ანუ ესე ამას არ აი რაზე გაუჭედი ესე. ამას არ მოწონს ჩემი ღადაობა. აი რაზე გაუჭედი. აი ოთახში რა შემოვიდა ერთხელ, რას შემოხედი მეთქი და გავითო. მართლა? მე წამო ბავში, წამო, წამო, საგიყვანო ჩემ. წამო, წამო, წამო. წამო ბავში, გავო. წამო ჩემი ბატონო. ეს რომ მე მეთქი. ბავში ვინაო? აი თუ არ იყოს უნდა მოსაყობა. ესა ერთხელ გაუღიმებ რაღაცას რო გაუტარებ, მე კი აღარ გაჩერდება. არ მოასვენა წყვილი იმენა. ხან კუსტოზია წვალა, ხან სალშე. ბო. ჩაილე წერტი. ოკეი. პატრიკ! ავიდეთ? ი, წამო გავაგვიდოთ რა, წამო ადიადე რა. თუ ეს კინკალი არის, თუმცა მაზე გა. ვინმეს უნდა სწორდეს? კი. მე მი. კი. მოიც ანისაც ოქოსიო დაყვა ხორს ხარჭებს არ. მომისმინე ხარ რეგიონო დავალაგოთ მე და შენ. ვინც ვინც რაც არ უნდა გითხრას. არ მკითხო. იმენა არ მკითხო. კაი. მე არ მკითხო თეონა. კაი. დაბა ვის უნდა მკითხო? ანუ ან ეგეც რაღაც აღარ მკითხო სვეჩი. არასდროს. რაც ანუ ჩემს მორალებს და პრინციპებს ეწინააღმდეგება. ყველა ჰეითერი ხარ რაღაცას გეტყვის ჩემზე. რა სულ ნამთან შენ თან როგორ უნდა მოვიდე და როგორ უნდა კითხო საქმე ხო არ გყავს მე. სიტყვაზე გეუნე ან ვაფშე პირობითად გეუნე.
ახლა მოუტივტებდა ავთანი ხრეხები. რა წამაკითხე? ეგ იყო, რა ქვია, ხალხის ჩემს მიმართ დამოკიდებულება შენ რო რაღაც რაღაცებში არასწორად იქცევი ხოლმე. რა შევიცხნე ეს? სალო უთხარი რა. საქციელები გაქვს ისეთი. როგორი? არასწორი. რა შეიძლება მითხარი ხა არასწორს მეუნები ეგ სიტყვაც უყველაზე მაგასაც მაგაზია რა საქციელი იყო არასწორი. აი დაიკითე. ნუ მეო ვცდილობ, ვცდილობ და ვცდილობ. მაგრამ რა მოკითხო მეტი ახლა ხოლმე როგორ ვერ ვიცი. გამოიშადეთ ეხლა რომ მაგიდა გამოვიტანო რა უკეს გამეგდა მოვანდებ ლიზი გამოჰადე დამო ვოი შე სადაც მაგიდას შენ ხარ აა ეგ მაინც ეს ჩემი ნომერია ჩვენ მაგიდა გავა ე ამან დღეს მოიგო კინაღამ ჩემპიონატი ხარდა გავა ხო თქვენ ვერ იგებთ თქვენ ხართ გოგოები და იმ სიმძიმე დაწევა შევაქვი ხვალ შვილის გაჩენა გინდა ის გინდა ეს მე მგონი რაღაცები შემორიგების ნობიჯის გადადგმა იყო. იმედი მაქვს, როგორც წინა ხინკლის ჭამა იყო, ესეთი კარგი და ბედნიერი და ჰარმონიული, ეხაც იქნება ესეთი კარგი და მშვენიერი. მე რომ მეუნებოდი ახსოვს დალაგდიო. ჰა? მე რომ მეუნებოდი დალაგდი რა გინდა. ხო. ახლა მე გეუნები. მახლეული, რომ დალაგდი. მე დავაკეთე. ვერ ხარ. ა წამ მაგ ადეკი პატრი დროზე წავე. იმათაც ვეტყვი შეგურია არა მიდი ჩარა არა და მოდი. ათო! ვაი ვაი. ათო! ხო გეუნები როგორ ხო გეუნები როგორ გაჩერდა. кайგე ყოწმისო. მოშენე. მას ფიქრო კარგად და მაინ უკეთრო ისოდე. ჰმ? მეთ. რამდენჯერ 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 გიხარ? რანენგი დარგი ვა ქვენის და ესე თბილი რო არის? მართა? ვიგრძენი. ჩემი. მართვა. ანის ხინკალი ძალიან არ უყვარს, მაგრამ მომწონს აქტიურად. დღეს გიორგის გვერდზე ზის ქალბატონი ლიზა უმშვენებს გვერდს, ძალიან საყვარლები არიან და მაყურებელს მწერს ამოს, რომ ლიზა და გიორგი დავაწყვილოთ, ლიზა და გიორგი ძალიან უხდებიან ერთმანეთს, ძალიან კარგები არიან და მე ისე ვფიქრობ, რომ მართლა კარგები არიან, ერთად ერთმანეთს ძალიან უხდებიან. რა? რა? აი, ესე კარგად ვერთობით და ესეთი საღამოები ძალიან. ხატინები და ყალესი კარგად ვერთობთ. ვიპირდა ძალიან შევიყვარდა ესეთი საღამოები, სადაც ყოველთვიან. გაჩი მე სადაც ყოველთვიან. გოელია და ბლა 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 ბლა. წინა ხინკლის ჭამაზე გორდი გორდით იჯდნენ გიორგი და ანი და პირველი კოცნა შედგა. ამ ხინკლის ჭამაზე გიორგის ის ერთ მხარეს ანის ის მეორე მხარეს და შუაში დელეგაცია. მე და გიო ვზივართ პირისპირ მოპირდაპირე მხარეს. პუტინი და საფრანგეთის პრეზიდენტი. რა მიხარ სალომე სად არის? არ ვერ გავდივარ. რა სადაა სალომე? მე და გიო კონტაქტზე ვერ გავდივართ. მაგრამ არა უშავს, ყველაფერი კარგად იქნება. აბა ბავშვებო, მოდი. გაგიმარჯოთ, იდღეგდელით, იბედნიერეთ. მენახეთ დაწვილებულები, მენახეთ წარმატებული. მე საკუთარ თავში კონკურენტად არავის არ თვლი, იმიტომ რომ მე ვარ ანიყიფშიძე, მე მეუხ ჩემი სლამაზი ცხოვრება და მე ვარ მე. გიო მეც შეერდალიო. მის ორვე მილიონერი ვიყო ოღონდ 29 წლის ასაკში. მე დაფერე ამი. 29 წლის ასაკში იყავი მილიონერი. ასე რა. ანია ბუშენს გუტო. პროექტი რესურსურებდი გიორგის. იას. ბედნიერებას უსურვებ. გიორგი არის გიუნა და არის გიო და არის გიო. მოიწე წვილი საწავიდა. კეთინება? ო, მაი მაგრა იმაგათ შული. ო.
ვა. არაფერი იყო. დაიძინე. მივირთმევთ საბჭელს და თემა წამოიჭრა ვინ იქნება აუტსაიდერი. ეს არის ახალი ფაზა. აქ არავინ აღარ იჩხუბებს, აღარავინ აღარ გამოთობს, ყველა ჩემს ხინკალს და პროსტო ვასახელოთ ერთმანეთს. ბავშვები, ვინ გონიათ სამეული? დავიწყოთ შენგან და ესე მიყვეთ. დავიწყოთ შენგან და ესე მიყვეთ. აა მე არ არის დასამალი არაფერი, მე ვასახელებ სალომეს. აუტსაიდერებზე ჩემი პოზიცია ყველამ გასაგებად იცის და არც მალავ. არ მოწონებას დაიმსახურებს ისევ სალომე, რადგან ჩემთვის მიუღებელია ეს ადამიანი და მიუღებელ ადამიანებთან ურთიერთობა არ მსურს. შობლის შეურაცხყოფას არავის არ დაუთმობ. იქამდე დავასახლებ სანამ ეს ადამიანი არ დაწყებს პროექტს. ეს ადამიანი აღარ მეშვება არასდროს. აღარ მანებებს თავს. მაგრამ მეყოფა ერთი დისლაიკი აუტსაიდერებში დასაჯდომად ნეტა. ნახოთ, ნახოთ. გიორგი ყველგან მეორებს რომ სალომე საძლევს ხმას, თუმცა ყველაფერი შეიძლება მოხდეს. მე ვფიქრობ ორი ადამიანის შორის და ვერ ხვდები როგორ უნდა ავირჩიო. მე მგონია რომ ხვალ იმედი მაქვს რომ ისევ პირველი მე არ ვიქნები. და იქიდან გამომდინარე და ვაფშე სხვების მიზეზებიდან გამომდინარე რომ ეს ავირჩიო. ყველამ დაიწყო სისინი. უი არა, მე იცი არ ვიცი ვინ არის. არა, შენ იცი? ნუ რა ნა. მინდა დადგება, გოგოები დადგებიან ისევ, ბიჭი და გოგო. უი, ეგ არ ვიცი, ეგ არ ვიცი. მე ფიქრობ, ნუ დაახლოებით ვიცი ვინ არის, ვინ ვისაძლევს და ვიცი რომ შეიძლება იყოს სალომე, შეიძლება იყოს პატრიკი, შეიძლება იყოს ისევ ავთან დილი, რატომაც ეს მგონია. შეიძლება გიორგიც იყოს რა, უი. და ჩემს ნიმზე არ ვიცი. ცოტა ვერ ხვდები რა, იქნება როგორ იქნება. შეიძლება მე ვიყო დაჟე. პატრიკ, შენ როგორ გონია, პატრიკ? მე არ ვიცი, იცი. და გადაწყვეტილი ისე ვის დასახელებს? ბოლომდე არა 100%-ით. იცით რა არის? მე ვის დაბასახელებ? ჯერჯერობით არ გადამეწყვეტია. მე დამასახელებს ის ადამიანი, რომელიც სწორად არ ფიქრობს ამ თამაში. შენი ფიქრია რა მიმართულებით პრიორიტეტი რა არის, რატო უნდა დაასახლო ადამიანები რა? ჩემი ზრდ ადამიანები ვინც არ უნდა იყვნენ პროექტში. მე ხვალ ვისაც დავასახელებ, ამას გაიგებთ. სულ რამოდენიმე წუთში არ გადართოთ. დაკლოკეთ. არავის არ დავიწყდეს რომ ორი დისლაიკი მაქვს, ოკეი. კარგი. არა. კაი. ანი შენ? მიერგი ხარი ეგრეკენი. მე მგონია რომ მე თუ ვინმემ დამასახელა გიორგის აღარ უყარვარ და მაშინ გავიწირები. ანი ამბობს რომ გიორგის აღარ უყარვარ და ეს ნიშნავს იმას რომ აუტსაიდერებში თუ დავდგები გიორგის გულშემატკივარი აღარ დამიჭერს მხარს და მე დავტოვე პროექტს. გიორგის გულშემატკივრობის დამოკიდებულება შეიცვლება ისევე როგორც გიორგის დამოკიდებულება შეიცვლა ჩემს მიმართ. რატო? იმიტომ რომ ანუ შენ აღარ გიყვარვარ და შენ გულშემატკივრები მე პატეშკას აღარ მომწევი. ხომარა, გულშემატკივრები რა შუაში ახლა? შენ უკვე რამდენი ხანი რო ახარ დამბერში უყარდი. ჯერ ერთი ადამიანი მე ძალიან მიყვარს, რადგან ურთიერთობა არ მაქვს ადამიანთან არ ნიშნავს იმას რომ ადამიანი არ მიყვარს, მე ძალიან მიყვარს ეს ადამიანი და მეორე ის რომ ჩემი გულშემატკივარი არ დაუდგება, ანის ყავს თავისი გულშემატკივარი რომელიც დაუდგება ანის აუცილებლად. მე ჟიური მეთხე უკვე გადამორჩინა. მე რა, საინტერესო მოთამაშეება ორჯერ სამჯერ და 10ჯერაც გადაარჩინოს. თუ შეიძლებოდა წინა დასახელების დღეებზე რაღაც პროგნოზის გაკეთება, აი ამ დასახელებაზე მე თქვენ გაგაკვირვებთ. ვინ გონია რომ დაგასახელებს? არ ვიცი. ფიქრობ რომ მე შემიძლია რომ ჩემი გულშემატკივრები თუ ვიამაყო რომ გვერდში მიდგანან. სალო შენ? რა ვიცი, ყველა სახე შეუყვარდი მე მგონი. ანუ ჩემ თავზე რა ვისაუბროთ? ამ შემთხვევაში ერთ დისლაიკი არ მოყვება და მოიფიქრეთ მეგობრებო. ძალიან კარგი იქნება, ბევრი რო არის ფიქროთ და ასე შემდეგ. შეგიძლიათ დამიწეროთ დისლაიკი ძალიან ჩვეულებრივად. არაფერი საგანკაშო. არ ვიცი, სავარაუდოდ ვარიანტები მეც მყავს, მაგრამ ხა ესა რა თქმა უნდა წინასწარ არასდროს არ ვაპარაკობთ ხოლმე. როგორც ყოველთვის მე ჩემს დისლაიკს არ ვეშყერებ, რა თქმა უნდა. რომ მე რაღაცები არ დაეწყოს ისე როგორც ამას არავინ არ მოელის ხოლმე. ყოველ შემთხვევაში გული მიხსნევს, რომ ამ ეტაპზე მე არ ვიქნები და წინა დასახელების მერე ჩემს
აზროვნებაში ბევრი რამე შეიცვალა და არ ვაპირებ ვიღაცის გამო დავასახელო რომელიმე მონაწილე. შეიძლება ამ კვირაში ანის გულშემატკივრებმა ანის სულ სხვა ნაკოლი მისცენ. ლიზი, შენ გითხარი როგორც დამწყები ძველი ორჯერ დიასახლის დედასახლისი თუ როგორც გინდა ბოსი. შენ აზრით როგორ იქნება? ჯერ არ მოხშო ფიქრებული არც ლაიქი არც დისლაიქი, რაც გასაკვირია ძალიან, იმიტომ რომ სულ ვიფიქრებდი წინასწარ, თუმცა ეხლა მართლა არ ვიცი. მაგრამ შენ მაინტერესებს გონია თუ არა დაგასახელებო? არ გამოვრიცხო რა თქმა უნდა, მგონია, იმიტომ რომ არ გამოვრიცხო რა, თამაშია. გონია რომ იგივე ადამიანები იქნებიან თუ რაღაცა ახალი შეერბები. გეყო ეხლა. არა, კითხვა მაქვს, ისე მაინტერესებს, გონია. არ ვიცი, მე ვერ ვივარაუდე ფიქრე ვერაფერს, შეიძლება ისეთი რაღაცა მოხდეს, რასაც საერთოდ არ ველოდებით, შეიძლება ისეთი რაღაცა მოხდეს, რასაც ველოდებით, ამიტომ ესე გადაჭრით ვერიტყვი. იძახიან მონაწილეები, რაღაცა ძალიან ცოტანი ვარ და რაღაცა იგრძნობა. ჩემთვის საერთოდ არ იგრძნობა, ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ვარ დროანი და ძალიან მალე დავრჩებით, იმედია დავრჩებით შვიდნი. ესეთი პერიოდია, რა კაცი დავრჩით. ესეთი ადვილი აღარ არის. ძნელიც აღარ არის, ხო, ხუთი რომ დავრჩებით მე ნახე. ვიზა მოფიქრებული არ გაქვს ის დაასახელებ? არა, ჯერ არა. და ლაიქს ის დაუწერ გაქვს მოფიქრებული? არც ეგ. არც ეგ. ლაიქი მოფიქრებული მაქვს ბოსის. ლაიქი უშენ და დანარჩენი. ლაიქი მეც მოფიქრებული მაქვს. ოი, ლაიქი უფრო არ ვიცი სხვა შეჯერებს. არ მიფიქრე, მაგრამ რა ხო. რა არ გიფიქრე, მე უნდა დამიწერო, არ გატო. ეხლა ვთქვი, რავი ხო, მე მოგცემ იმიზე რომ. ვერ გავი, არ დადგათ რომ გახდე მამასახლის ნაგვებო. ყველა ჩემი დასახელებული მონაწილე ყოველთვის იყო სამართლიანი არგუმენტირებული. ამბები დასახელებული. ჩემიც. არ გადავდიოდი რაღაცა კონკრეტულ რაღაცეებზე. ჩემიც. არც მე, რაც უფრო მალე ძირმაგარებს მოვიშორებთ პროექტიდან, მით უფრო საინტერესო, მით უფრო დახვეწილი, მით უფრო კარგი გახდება ჩვენი გადაცემა. ეხლა ამ მომენტში მივიჩნე მაგალითად, რომ ავტო იქცევა ძალიან არასწორად. ეხლა რაღაცა იქცევა არასწორად. მე ხა წინა შაბათსა, წინა სამშაბათს რომ იგივენაირად მოიქცე, ხა ბოდიში რა. ნიტა მქონდა მაშინ მეორე დისლაიქი, просто ბოლოს ხნა ის რაც ხნა. საბარაუდოდ დამიპირისპირდებიან ფეიქი რომეო და ჯულიეტა. საბარაუდოდ. ნახოთ. რა მოხდება. გავიგე რომ მონაწილეებში მუსირებს ის აზრი რომ ჩემი და თეონას ხმა ერთი იქნება, მაგრამ მე და თეონა თქვით ორივე და საერთოდ არ მილაპარაკია თეონასთან ამ ეტაპზე. ვის დასახელებას აპირებს და არც დავილაპარაკები, იმიტომ რომ თეონას თავის აზრი აქვს, მე ჩემი აზრი მაქვს. მგონი თვითონ ხო ერთმანეთს ვერ კოცნიან, ვერ საწამლობს ვერ სვავენ და უნდათ რომ მე დამალებინო საწამლავი და მე როგორც ავთო მითხრა ენგურში რაღაცაო უნდა ჩამახრჩოს იქ ალბათ. საინტერესო დასახელება გველის, რაც უფრო დრო გავა, უფრო საინტერესო იქნება. გინდათ გითხრათ ბავშვობაში რას მადარებდნი? სარეველა ბალახს რამდენჯერაც არ დამასახელოთ აუტსაიდერებში, იმდენჯერ აქ ამოვალ თავიდან. მოდი ვიმღეროთ რამე რა. დამე გავითი შე. მოდი ვიმღე. წვიმა იყო. გადაიღო. ანა. ზემპირი დაიბანა. მოიტანე ბალი. ხალო, რა პირში იცი შემოვარდნა, შენ ვერ გავიგე, დადი და იყი. მალე მოიტანე. ჩაკიდე რა შენი რივით ელაპარაკები, ხალო. ქალბატონ ლიზა შეყვარებული ყავს ქრაში, მაგრამ შვენიურად ელაკოცება გიორგი ნაზღაიძესაც. დარი რამა დარები, ბიჭა უგენა ცვალები, დარი რამა დარო, უნდა გამახარო. ტელეფონები! ოჰა, მაგარია! ასე რომ, კიდია დინამიკი ჩემია! ეს ერთი სტატუსი დავწერდა საკმარისია. არ იქნება ისტორი უკვე ესე გაჟღერება და ისინი გამოდის მაშინ ფანერ ამბავი უკვე. ხმა მაგლობ თქვი კიდევ ერთხე რომ მე დასახელებ მეთქი სალონს, ანუ არა ახლა როგორ ხეთ შობლი შეურაცხყოფა და თან 18-ში არის დასახელება გაშაბათის ღეცისურ დაბადებისდღეა და
ხოიცი რა სიძახიან, ვითომ ტელეფონზე ტყუილად ვიღებ ტელეფონს, ყურზე ტყუილად ვიდებ და ვითომ ვიღაცებს ველაპარაკებ. გონია რომ დამასახელებენ მე ყველა ვარიანტში. ერთი თვე დადიხარ და რასაც გინავკეთებ კინდრული. ანუ ლიმიტო. ხო. I'm a bitch, I'm a boss, I'm a shot like gloss, I'm a bitch, I'm a boss. Хоть и варжишобди მე ვიცნობ ტრენერებს. Okay. მე როგორ მიყარხარ? ოჰა. ჯერ მომეგობრებო თუ სტრიმზე ვარ, ესე იგი უნდა დავაანონსო. ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ მოგეწონათ მე და როის გადაცემა თამაშის დროა. ეგნა ბიჭო, ესეთი ნაკერი რა მხელატო? აა კვირაში გვექნება ალბათ ორჯერ, მაქსიმუმ სამჯერ, შემდეგი თამაში გვექნება ან ხვალ, ან მაქსიმუმ ზეკ. ბარდიულს არა იმას დაარტყი რა. და რა შეიძლება ჩემ გადაცემას მონაწილეებთან ინტერვიუ, შემდეგი ინტერვიუ არის ანასთან დაგეგმილი. სად ვიქნები ახლა? რომელიც იქნება ხუთშაბათ და მგონია რომ ძალიან ბევრ საინტერესო ამბავს გაიგებ მის პირად ცხოვრებაზე, პროექტზე, რას ფიქრობს, რა მოსამომავლო გეგმები აქვს. შენ ახლა როგორ მიცნობ? ალალა. ანუ საინტერესო სამშაბათი გელით, საინტერესო ოთხშაბათი გელით, იმიტომ რომ დასახელება და საინტერესო ხუთშაბათი გელით, იმიტომ რომ ანასთან იქნება ინტერვიუ. არასწორადლივად ხო იცი, არავის არაფერს არ ვაძრობ. მე ხო იცი როგორ ის სამართლიანი დუდუშკა ვარ. არ ვარ ბაზარი რა. არაფერი, ნათია ცოტა დაასტოპოს რა ქვია, როცა რაღაცეებს მწერს რა. ხო იცი როგორი ლაპარაკი იცის, მე კიდე არ მიყვარს ეგეთი ლაპარაკები, მაგას ჯობია ვაფშე არ საერთოდ არაფერი არ მომწეროს. ვაიმე, გავიგე, მაგრამ ძალიან კარგად და ცვარ. მადლობა მანდედა, ანუ ეგრე მამხნევებთ. ო გავიგე, მაგრამ ყველაფერს საზღვარი აქვს. წავედი. Chiquita booty booty, she keep that bomb bay and then it's a beauty beauty. Yeah, yeah. She keep that booty booty, she keep that bomb. That's what I mean. Booty booty, yeah, yeah. Lazni skaltam ga kurtkha, yorma piri gbanao. Ver pove shushmani tuz ver jove moge kalao. Eretia sakart veloi shenamde movedi zaria bevriviare netavrat miqvardi ase gametebit vaime cheri ameti tos egar gamigi ვინ? აჩიკო ჩარტე. ვინ აჩიკო? ეს მე. შენი კლასელი აჩიკო. არ მინდა შენი კლასელი აჩიკო. მელა და აჩიკო ჩარტე. აუ ეს მინდა გთხოვ. აუ გას მოიძღრე. შენობა მე მახსოვს ყველაფერი. მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. მიხანი არ შემოსულა ლაივზე და აი აქა ვარ. ქალაქში მელას ახლა სულ ყველა ძინა. არ ვიცი რატომ ღაც ჩუმად გიმღე რომ მინდა. და ახლა ხვდები რომ შენთვის ცხოვრება ღირდა. ვიდეოებს მეკდებენ ისეც. თითქოს მე ავტოს მშობი ვეტენები. მე და ავტომე მიყენებს. სავსეა ეგეთი ვიდეოებით, როგორია TikTok-ი. არაფერს არ მეუბნება. და მე ჩამებდა ის ვიდეო რა ის როგორია. მე რო ვიცახი რომ ავტო არასდროს არ შემიყვარდება პატარა ამეთქი რა. და მე რო ეს მეთქვა ოგესიამონებოდაო თუ რაღაცაო. ეხა მინდა რა ვლაპარაკო. აქ სხვანაირად არის, მაგრამ გარდამ სხვანაირად ჩანს. ძართულია ზოგადად საჯარო უჭირთ. რა ვიცი მაგით გეუბნები. და არის პატარ-პატარა რაღაცები, წვრილმანები, მაგრამ რა წარმომწონს. მე
წურმანებია. Просто она утхает. Ано и ганици, ана вици, элементарულებზე ვიძახი. Просто арицис. А могу себе добротурле? А вици, албат. Ну, ещё вот такого. Сару выкитхები, ну, ара укрекаду, а мне она сурото гоняла, вот, рагаца мчерсо. Ну, ха, и сами рад смонцос реидиаше имис пралиеро. Арицис. Могу больше рагацаები ешлеба. Эсэм просто каретанац имдени, ай имдени-мира. Захан, карги де марага, эхо цудиц даэматаро, ай рави. Апо кинда ро ყველას მოწონდა? Ара, ყველას ვიცი რომ არ მოეწონები, მაგრამ ესე მასიურად ზეწოვა რო ცუდის კეშეტრიალების რა ეგეთ რაღაც პროლოდ გავიგე. არც მე აქვს არ ვაშავებ და არც საერთოდ არაფერს არ აშავებ. აუ, ვინმე რა მასაშავებს ეგ? ერთი შევა. რა? რა არ ოთახიდან არ გამოდიხარ? რა ხდება? გასართობი ვიპოვე ოთახში, რა? რას ფიქრობ? კატეშო. კამერები ნერვებს მიშლის. კამერებიდან ყველაზე მაგრად შენ რომ მიყვარხარ ხოიცი. და შეიძლება ისიც არა. შენ. ანუ ხოიცი რა შეურია? ახლა ის გაგებუტება და გატრიალდება. რითია განსხვავებული ისიცი? ვეთ. ის დიდი და რა ის გატრიალდეს თუ უნდა ეს ამთავარი. შენ ხარ განსხვავებული იმით რომ ამას შეურია ერთადერთი კამერა არის რომელსაც ერთი ოთახიდან მეორე ოთახში ეყურება. კარგი რა გააღო აქლა. აი სალომეს მხარეს მთლიანად ხედავს. ეს შეშ მოკოშნა ესე იგი არა უნდა დავკეტოთ ხოლმე აი კამერა არის მაგრამ ჩემი ძმაკაცი კამერა არის რატო არ გიყურს ხოლმე ლაპარაკი რატო არ გინდა რომ ლაპარაკო ისე თემაზე ხო არ გელაპარაკები არასდროს რასაც ფოთ კამერებთან ან მიკროფონის თემაში ვერ იყო ანუ ეგეც თემებზე რატო არ მოლაპარაკები როგორზე ან ზოან ვაფშე ანუ აი რაღაც თემაზე როგორ წავს აუბარს სადაც კონკრეტულ პასუხს მაძლევ და ამთავრებ ხოლმე ის შანს აღარ მოძერო საუბარი მოუწევ. რომ მითხა ცხოვრებაში რას შეცვლილიო, არაფერს მეთქი ვიტყვი, იმიტომ რომ ეხ ხო პრაიმ ჰაუსში ვარ და რამე რომ შემეცვალა შეიძლება არ ყოფილიყავი აქ და მ ეგ ვახარებს და ბედნიერებს. თორემ მქონდა ერთხელ შანსი ცხოვრებაში უკან დაუბრუნებულიყავი და არა. აი ძმა. სასაცილო არ არის ეგ, ანუ ეგ არ მაცინებს. მიყვარდა, მიყვარდა ლამაზი გოგონა ყველაზე. მიყვარდა, მიყვარდა ლამაზი ფერები, ნანანა, ყველაზე ყველაზე. რა რა გაბედნიერებს ესე ძანო რომ მინდა. აი ეჭა. ნა. მე შემიძლია ეს ყოველები ახლა წავიღო. წავედი მე. Hello motherfucker. თქვენდა გაყარეთ ეს ყოველები? დაცხარე? იტოქი? თქვენი, თქვენი ეს სიყვარულის და ერთ ყორი რაც არის? ვაიმე. აი აშეიგინო, ოღონ თხოვ და რაც იმე. ოღონდ არ შეგან და შეგეუნები, ოღონდ არ შეგინო რაც მინდა. ასიო. იყო. აა, მადლობა. არა, გამეღარული. და მე მინა, ნახოლი მომწეს რო აქხარ. მე რა ესე მიქთაროა და რას ვიქრობ ავტანელ ჯაფარიძე? რას ვიქრობ? და კითხვა? მე კი ვიცი რას ვიქრობ, და რომ უკვე მითხარ. მაგრამ მე ჩი რას ვიქრობ? იმას ვიქრობ მე. რა სამსახურება ჯერ ეს დაკითხვა მითხარი? მითხარი. რა გინდა რა ეცი პასუხი გოგოს? ისევ მე. ისევ შენ მარტოვის დრო. იმენა ხა ის როგორ მიყურებთ? მე მურბანის ეკალივით ა. რა გამიტრაკეთო მე ლაპარაკეთ. გამენტერესებს იცი? თქო გოგევასება. თქო გოგევასება ავტო. რაზე ბაზრობს ხოლმე აქ? აა, ეს ცოტა რთული თემაა. ცოტა.
მე ძირთადად არ ვლაპარაკობ და ბრასდება მაგაზე. ანუ წარმოიდგინე, ჩვენ არ უბაზრობთ, არ განვიხილავთ რაღაც თემებს ურთიერთობასთან დაკავშირებით, არ მელაპარაკები, არ მღერიათ, არაფერს არ აკეთებ. მე ჩამდო მიწაში რა, მეგონება მყარი. არაფერს არ აკეთებ, რაც წვილმა უნდა გააკეთოს და რა. მაინც რა кайია, ანუ მაინც საინტერესებს ხალხს. წარმოიდგინე, შენმა ყველაფერს შეგובה და რა აკეთებ ერთი და არ ჩამოგითვალე წება? ორი წამის წინ არ ჩამოგითვალე? კაი, ხო არ გწკის მართლა, ხო ვიღოთ ფიფი. I know. Hey, I'll leave your thing alone. Ain't no sunshine when she's gone. Mtware. Shen tskhomet akhmevi imastan dakavshirebit, ro siqvarole tu ar aris, trobat ar arsebos. Tavaria chven tskhovebesi siqvarole iqos. ხო. თავი სიყვარულია. ო სიყვარულო თმზე არ სუპერ სის გამარაგე. მთარე, შენ თქო გიყვარს მზე. ჩემი პატარა ის ხარაკია. გულის ნაწემი ხარ. ა სანრო შემოვიდა იმის მერე დაგეწყოს ჩემი პატარა რაღაცები თქო. გულის ნაგლეჯი ხარ. ნახევარი ჩემი გული შენი გულს თეო. და მინდა რომ თლიანად შენი იყოს. მიდი ხარ? არა. მაგრამ თქვენი ერთად ყოფნა არ გამოდის, იმიტომ რომ შენ ღამე უნდა იყო და ისე დღე. მაგრამ არა უშავს, ორივე ლამაზები და კარგები ხართ. თვალი ჩამიკარე და მითხე რომ მოდიო თან და ჩემთანო. ოდე. შენ თორგინდა რომ ბანალურ ასყოვებში იყო და ისე ბუტავდე როგორც როგორც ხები ბჟუტავენ, ცოტა რაღაცა თქვენი გამოძრავდით. ეგრე იბჟუტებს ნუმერი. დარარარირან დარარირან და მამღერებს. ჩემოთებლის შენთვის ცოცხლობ, შენთვის ვიცოცხლე. მე ვიტყო რომ მომცე ისაც ჭირდება. რა გჭირდება? ურთიერთობაში. როცა ძალიან ვიხსნები, ანუ აღგევნება არა, როცა ან გაიხსნები. როცა კი ვიხსნები, იმაზე მეტად ვიდრე ახლა ვარ გახსნილი. ყველაფერი მე არასწორად მიდის. და ეხა შენ ის სწორად მიდის? არც ახლა სწორად არ მიდის. მაგრამ რა მნიშვნელობა? აკაკი წერეთელმა ვაჟებს შაველამ და ილია ჭაჭავა ჭავჭავაძე ვერ ახსნი სიყვარული რა იყო და მე ვერ ახსნი ამას. მაგრამ შენი აზრით უსიყვარულოდ ცის კამარაზე მზე სუპერს? ეტერკული ხარ რაღაცები თორებას წავლე ხო ხედა რო არის და რა რა ვქანა მინდა რომ გასწავლო და შეთა თუ არა მე ცხოვრებაში ვარ გამოგადგენ პატარა მინ არის პატარა როგორ მეღადავებოდ ხოლმე პატარა ხარ არაფერი არის ჩამოყალიბდი ხო განახა ცხოვრება ვინ არის ამთან ჯოპარეზე და პატარა ადუდი თუ რა არის ხო. ხო. ხო განახავ.